ჩვენი ერთობა, მეგობრები, სტუდენტები, უფლებათა დამცველები და ჩემი, მე ახლო სახლობლო, რა ჩემი და ჩემი შვილის, რა და უბრალოდ აი მართლა ღირსების პროცესია რა ჩვენთვის ეს ყველაფერი. აი იმის მერე აი ეს 2018 წლიდან ვართ ამ 19 წლიდან ვართ ამ ომში რა. ხო და ეს არის რა კანონის ხარო, საკანონმდებლო ხარო ეს. გამოსახლებები ეს არც პირველია და სამწუხაროდ არც უკანასკნელი. კიდევ ორი გამოსახლება ამ კვირაში დაგეგმილი, ერთი ცოტნდადიანის ქუჩაზე, ნახალოვკაში და ერთი ზანდუკელის ორში. მე ვფიქრობ, რომ ამ ქვეყანაში მოვიდა ის დრო, რომ ეს სირცხვილი უნდა ჩამოვირეცხოთ ხალხმა, იმიტომ რომ არ ვიცი, ეს არც ნებისმიერ ნორმალურ სახელმწიფოში და ნორმალურ საზოგადოება ამას უბრალოდ არ დაუშვებს. უნდა აიკრძალოს აუცილებლად გამოსახლებები, აი ეს ძალადობრივი გამოსახლებები და აიკრძალოს მევახშეობა ყველანაირად. ანუ ჩვენი მიზანია, რომ არ გამოასახლებინოთ, იმიტომ რომ თუ გამოასახლებენ, ჩათვალეთ, რომ ეს შემდეგ აისახება მთელ საქართველოს მოსახლეობაზე, იმიტომ რომ 2000-ზე მეტი ოჯახის გამოსახლებას გეგმავენ უკვე და ეს არის მზარდი რაოდენობა რა, იმიტომ რომ მოსახლეობა არის ფინანსურად მოწყვლადი, აქვს უამრავი პრობლემა, ამიტომ სხვა გზა არ შეიძლება მივიდეს მევახშესთან და მევახშეები კიდე ამას იყენებენ სათავისოდ და აბავენ მათ ამ მევახშეურ აბლაბუდაში.